ამკვირის მნიშვნელოვანი ცნობა იყო ისიც, რომ მთავრობაში გაჩენილი კორუფციული ფაქტებისა და ეჭვების პასუხად ნოდარ ჯავახიშვილი ქართულ ბანკიდან ინფრასტრუქტურის სამინისტროში გადაიყვანეს, რომ ტენდერების სისტემა მოაწეს რიგოს. ტენდერებში არსებული პრობლემების არაერთი ფაქტი ჩვენს გავაშუქეთ და ახლა კიდევ ერთ ტენდერზე შევჩერდებით, რომელიც მართალია ჯერ არ ჩატარებულა, თუმცა არაერთ მეწარმეს უკვე აღუძრა ეჭვები სავარაუდო კორუფციაზე. ანასტასია წურიაშვილი ყოველდღე უფასო სასადილოში დადის და ოჯახში ერთი დღის სამყოფი საჭმელი მიაქვს. ყოველდღეურ მენიუში წვნიანი კერძის გარდა ფაფა, კომპოტი და 250 გრამი პური შედის. დღეისათვის თბილისში 60 უფასო სასადილო ფუნქციონირებს. კვების ობიექტი, რომელსაც ჩვეულებრივ სამუშაო დღეს მოულოდნელად მივადექით, ბევრი წარმატებული რესტორნის სამზარეულოზე სუფთა და მოწესრიგებული აღმოჩნდა. ყოველდღე მოვდივარ და მომწონს კი, რა თქმა უნდა. შორიდან მოდიხართ ბავშვთან ერთად არ კუკი და ნიჩის ნამდვილად, მაგრამ რა ვქნა. შეაფასეთ ეს გასქურები არის, რომელზეც ჩვენ ვამზადებთ საჭმლებს. ეს ჩვენი მაგიდე, სამუშაო მაგიდები არის, რომელზეც უნდა დავამუშაოთ პროდუქტი. ყოველდღურად სუფთავდება? ყოველდღურად, დღის ბოლოს, ანუ 2 საათზე რო დამთავრდება გაცემა, მიმდინარეობს ჩვენი მეორე დღის სამუშაო, დღისთვის მზადება. იმის მიუხედავად, რომ ზედაპირზე დარღვევები არ ჩანს, შესაძლოა უფასო სასადილოების ოპერატორებმა მუშაობის გაგრძელება ვეღარ შეძლონ. თბილისის მერიაში განმარტავენ, რომ ჩატარებული მონიტორინგის შედეგები არც ისე სახარბიელო აღმოჩნდა. ამიტომ რაიონულმა გამგეობებმა ახალი ტენდერი შეცვლილი პირობებით გამოაცხადეს. თუ აქამდე ტენდერი ყოველწლიურად ტარდებოდა, ამჯერად მონაწილე კომპანიები 3 წლის ვადით შეირჩევა. ერთი ადამიანის დღიურ კვებაზე წინასწარ განსაზღვრული თანხა სასტარტო შეფასებით, ლარი და 19 თეთრი კი ამ ფრის განმავლობაში უცვლელი იქნება. სამწლიანი ტენდერის მოტივი გახლავთ ის, რომ პროცესი იყოს უფრო სტაბილური. პრეტენდენტს, რომელიც მიიღებს მონაწილეობას ამ ტენდერში, მას კონდეს უფრო ხანგრძლივი დაგეგმვის საშუალება და უფრო სტაბილური გახდეს ეს პროცესი და უფრო მომგებიანი, რა თქმა უნდა. იმიტომ რომ თუ რომელიმე მცირე ან საშუალო ბიზნესმენი შემოა ამ პროცესში, მას უფრო მეტი საშუალება აქვს ძელვადიან პერსპექტივაში გათვალოს და შესაძლოა რაღაც ინვესტიციების განახორციელოს. 40 მილიონიანი ტენდერის მიმდინარეობას თვალყურს აქტიურად ადევნებს თბილისის საკრებულოს უმრავლესობა. თუ ინფლაცია და პროდუქტების გაძვირების ტენდენცია გაგრძელდება, მათი პროგნოზით შესაძლოა შემდეგ წლებში სოციალურად დაუცველების კვების ხარისხი მნიშვნელოვნად გაუარესდეს. პირველ რიგში განსაკუთრებით მიუღებელი და გაუგებარია ტენდერის 3 წლის ვადით გამოცხადება, ასენების მიერი მომსახურების შესყიდვა შესაძლებელია განხორციელდეს 10-15 წლის ვადით. რატომ არ ხდება ეს? იმიტომ არ ხდება, რომ მუდმივად ხდება ფასების ცვალებადობა, თუ კი ინფლაცია გაგრძელდება და საკვე პროდუქტებზე ფასების მატება, გამოდის რომ მომდევნო 2 წლის განმავლობაში შესაძლებელია გაუარესდეს კვების ხარისხიც, ვინაიდან შესყიდვების კანონმდებლობა მნიშვნელოვნად ზღუდავს ფასის გაზრდის შესაძლებლობას უკვე გაფორმებულ ხელშეკრულებაში. განახლებული სატენდერო პირობებით სასადილოების მმართველებს ISO და HACCP-ის სერტიფიკატები უნდა გააჩნდეთ, ხოლო ხელშეკრულების საერთო ღირებულების 5% ბანკში გარანტიის სახით უნდა კონდეთ გაყენული. ერთ-ერთი ოპერატორი კომპანიის წარმომადგენელი, რომელმაც ვინაობის გამხელა არის სურვა, ეჭვს გამოთქვამს, რომ სატენდერო პირობები კონკრეტულ მსხვილ ბიუჯეტიან კომპანიებზეა მორგებული. გარდა იმისა, რომ აქ საბანკო გარანტია მოთხოვილია 3 წლით, მაქსიმალური საბანკო გარანტია 5%, გარდა მაგისა, ჩადებული არის კიდევ ესე იგი სერტიფიკატი, ISO და HACCP-ის სერტიფიკატი, რომელიც ამდენი წლების მანძილზე არ იყო მოთხოვნილი, პრაქტიკულად შეუძლებელია. გამოცხადების დღიდანვე რომ დაგვეწყო ამაზე, თუნდაც მაინც ვერ მოვასწრებდით, იმიტომ რომ ეს პრაქტიკულად არის შეუძლებელი. ეს ალბათ თვითონაც ძალიან კარგად იცოდნენ, რომ შეუძლებელია და გათვლი, აი ეს გვაძლევს იმის საფუძველს, რომ ეს გათვლილია ვეღაცა დიდი კომპანიებისთვის, ვისაც ეს უკვე აქვთ. მცირე ზომის კომპანიებს დაბრკოლებას ისიც უქმნის, რომ რაიონების უმეტესობაში, მათ შორის გარეუბნებში, სადაც ათასობით ბენეფიციარია და ათამდე სასადილო უნდა მოეწყოს, ტენდერი ერთ ლოტად არის გამოცხადებული. ამ პირობებით ტენდერში მონაწილეობის მიღება პრაქტიკულად შეუძლებელია.
იმ ადამიანებისთვის, ვინც ამ სასადილოებს ხელმძღვანელობდნენ. 1-2 არი გამოცხადებული რაიონებში ტენდერი. ლოტების რაოდენობა რაიონების გამგებლებმა საკუთარი შეხედულების ამებ განსაზღვრეს. ტენდერის გამოცხადების პროცესში ჩვენ არ შევზღუდეთ ცალსახად არ დავაკანონეთ ან ლოტებად დაყოფა ან ერთ ლოტად გამოცხადება. ჩვენ ჩავთვალეთ, რომ ადგილებზე უფრო უკეთესად იციან სპეციფიკა და ეს თავისუფლება მივეცით, ასე ვთქვათ, გამგეობებს. ერთის ხრივ ჩვენ ბუნებრივია, ასე ვთქვათ, ამ შეზღუდვით თავი ავიცილეთ რაღაც გაურკვევლობა. მეორე ხრივ, რა თქმა უნდა, ჩვენ შეგვეძლება რომ შევაფასოთ გარკვეულ დროის შემდეგ, რომელი გადაწყვეტილება რის გამო იყო ან გამართებული, ან არამართებული. სასადილოებისა და საზოგადოებრივი კვების საწარმოების მომსახურების ტენდერში წინადადებების მიღების ვადა 22 დეკემბერს იწურება. რომელი კომპანიები განკარგავენ სახელმწიფოს მიერ გამოყოფილ 41 მილიონ ლარს, წლის ბოლომდე გაირკვევა.